მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. გზა ბედნიერებისკენ, რჩევები ტაროსგან. თქვენ წინაშე ოშოძენ ტარო, ორაკული. ნახოთ აბა, რა ინფორმაცია, რა პროგნოზი, რა რჩევები ექნება თქვენთვის ოშოძენ ტაროს. ეს დასტა არის ერთდროულად ტაროც და ორაკულიც. ესე იგი, გაიშლება ორაკული ოშოძენ ტარო, ასე ვთქვათ, გაიშლება სქემის მიხედვით. ამ სქემაზე იქნება ხუთი შეკითხვა. ეს შეკითხვებია: თქვენ როგორ ხედავთ, თქვენ ტარო? მეორე: თქვენი შეცდომები, რაც გიშლით ხელს. მესამე: შემაფერხებელი გარემოებები. გესმით? აი, თქვენგან დამოუკიდებლად რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაც გიშლით ხელს. მეოთხე: გზა, რომელზედაც დგახართ. რა გზაა ეს? მეხუთე: სხვა გზა, რომელსაც გთავაზობთ ტარო და რომელიც უფრო მეტი ბედნიერების მომტანი იქნება თქვენთვის. ვნახოთ აბა ამ ყველაფერზე რა პასუხები ექნება ტაროს. შეიძლება დავიხმაროს სხვა დასტაც. აი, დავიხმარ პატარა ლენორმანსაც. შეიძლება არ დამჭირდეს. ნახოთ. ესე იგი, როგორ ხედავთ? ოშოძენ ტარო თქვენ ეხლა? ყველას გვინდა, რომ ვიყოთ ბედნიერები. იყოთ ჩვენ ცხოვრებაში ჩავარდნები, ამოვსულ ვართ ჭაობიდან, ვართ ცოცხლები და ვაგრძელებთ ისევ გზას, ხო? ეს უკვე ძალიან კარგია, რომ გვინდა სიცოცხლე, გვინდა ბრძოლა და როცა ადამიანს უნდა ბრძოლა, მას უნდა სიცოცხლე და პირიქით, როცა სიცოცხლე უნდა, ის იბრძვის კიდევაც ამ სიცოცხლის შენარჩუნებისთვის. როგორ ხედავთ თქვენ? ესე იგი, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა: თქვენ როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო? მეორე: თქვენი შეცდომები, რაც გიშლით ხელს. მესამე: შემაფერხებელი გარემოებები. თქვენგან დამოუკიდებლად, აი, რაც ხდება, რა სიტუაციაშიც გიწევთ ცხოვრება, შეიძლება აქ იყვნენ სხვა ადამიანები ან სიტუაცია, რომელიც გიშლით ხელს, რომ იყოთ ბედნიერი. მეოთხე: გზა, რომელზედაც დგახართ. ნახოთ, რა გზა ეს? და მეხუთე: სხვა გზა, რომელიც ბედნიერებას მოგიტანთ. აბა, ნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამ სხვა გზას. პირველი: თქვენ როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო? პირველი: ნახეთ, როგორი დაძაბული ხართ, ნახეთ, როგორი ფიქრიანი ხართ. თქვენი ყოველი დღე ეს არის თვითკონტროლი, რომ არ გამოხვიდეთ წყობიდან, რომ შეინარჩუნოთ სიმშვიდე, რომ შეინარჩუნოთ რაღაცნაირად შეინარჩუნოთ გაწონასწორებულობა. თქვენი ცხოვრება არის ბეწვის ხიდზე გავლა და სხვა არაფერი. ამასთან დაკავშირებით კიდევ მინდა ამოვიღო რაღაცა. ილუზიის მიღმა იმყოფებით თქვენ. გინდათ რაღაცნაირად ფიქრობთ, როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან, როგორ დააღწიოთ თავი, ეძებთ გზებს. თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი დაიწყება. ეს არის თქვენ ცხოვრებაში მეორე ეტაპი. პირველი უკვე ჩავლილია. იმისგან დაღწეული გაქვთ თავი, იწყება მეორე. მაგრამ ეს მეორე, ამ ეტაპ მეორე ეტაპზედაც რაღაც თავს ვერ გრძნობთ კომფორტულად, გესმით? რაღაცა თითქოს თქვენი არ არის. მოდიხართ კიდევ რაღაცა გზაზე, თქვენ გზაზე, რომელიც არ არის თქვენი რა. გაწვალებთ ეს გზა, გაწვალებთ. აბა, ვნახოთ მეორე: თქვენი შეცდომები, რაც გიშლით ხელს. თქვენი შეცდომები, ნახეთ რა გიშლით ხელს. თქვენი შეცდომები, ეს არის ჯერ ერთი ფიზიკური და ემოციური გამოფიტულობა. ძალიან თავდაუზოგავი ხართ თქვენი თავის მიმართ,
თქვენი თავი არ გიყვართ, მეცაც გეტყვით, ჩაიხედეთ სარკეში და თქვენ თავს უთხარით: მიყვარხარ, მიყვარხარ, მიყვარხარ. თქვენ თავს უნდა თქვენი სიყვარული გესმით, სიყვარულის ნაკლებობას განიცდის თქვენი სული, თქვენი სხეული, თქვენგან უყურადღებოთ არის მიტოვებული. აქ ჩანს გამოფიტულობა, ემოციური გამოფიტულობა, ფიზიკური გამოფიტულობა. თქვენ გჭირდებათ ენერგიების აღდგენა. თქვენთვის სასიცოცხლო დაუცილებელია ენერგიების აღდგენა. რაღაცა მიმართულებით გზავნით ამ ენერგიებს, ვიღაცის მიმართულებით გზავნით ამ ენერგიებს, ვიღაცა აი როგორც თქვენ წარმოადგენთ ენერგოდონორს ფაქტიურად, აი როგორც სისხლის გაღებაზე რომ მიდის ადამიანი, დონორი, ხო? და დაუშვათ ერთხელ გაიღო სისხლი, მეორედ გაიღო სისხლი, მესამედ გაიღო სისხლი შეუსვენებლად, ისე რომ არ დაულევია სისხლის აღდგენი, ხო და სუსტება, ხო? და შეიძლება საბოლოოდ მოგვდეს კიდევაც. ასე ხართ თქვენც. ვიღაცის მიმართ თქვენ ხართ ენერგოდონორი, რომელიც აი გართმევთ ენერგიას გესმით, გართმევთ, აი როგორც ნასოსით, ისე გამოაქვს თქვენგან ენერგია. თქვენ რომ არასწორი გზით მიდიხართ, ამას ხო ამჩნევთ. თქვენს ფარველ ანგელოს რომ კურს რომ აროგდებთ, ამასაც ხო ხვდებით. თქვენი ინტუიცია, რასაც კარნახობთ, რამდენჯერ გითქვამთ უარი და საპირისპირო გზით წასულ ხართ, აი ეს არის ყველაფრის ამის შედეგი. თქვენი ფარველი ანგელოზი, რომელიც გეუბნებათ, მომყევი მე, მაგრამ თქვენ არა. თქვენ არა, რაღაცა თქვენი გზა გაქვთ, რაღაცა თქვენი მისწრაფება გაქვთ გესმით. ას გინდათ რომ რაღაც აი რაღაც ტვინში გაქვთ ჩადებული რაღაც, შეიძლება შეყარებული ხართ, ან რაღაცა რაღაცა მისია გამოწრავებთ რაღაც, მისია, მაგრამ ეს მისია თქვენ გაწვალებთ, ეს არ არის თქვენი მისია. თქვენი ჭეშმარიტი მისია თქვენ არასოდეს არ გაგაწვალებთ. მესამე, შემოფერხებელი გარემოებები. შემოფერხებელი გარემოება არის ის, რომ თქვენ ვერ ხვდებით თქვენს არსებულ სიტუაციას. თქვენ ხართ ძილღვიძილში. გამოიღვიძებთ, რომ გეშინიათ. გამოიღვიძებთ, მაგრამ როდის გვიანი არ იყოს. გვიანი არ იყოს, იმიტომ რომ აქ ენერგიების გარღვევა ჩანს თქვენი. კი ბატონო, გამოგვიძება დროული ჩანს, აი ნახეთ. გამოგვიძება და ამასთან ერთად დაიწყება კიდევაც თქვენი ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი, რაც აი აქაც გამოჩნდა. ახალი ეტაპი, ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში. ესე იგი, ეს მეოთხე რა, მესამე რა იყო? შემოფერხებელი გარემოებები არის მაგი, რომ ესე იგი ენერგო დონორს წარმოადგენთ ვიღაცისთვის, ანუ რაღაცა სიტუაციისთვის, რაღაცას კვებავთ თქვენ და იქით გადის თქვენი ენერგიები. ან შეიძლება ვიღაცა იყოს თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ნერვებს გიშლით და ნერვების აი ამ ემოციებთან ერთად იხარჯება თქვენი ენერგიები, გადინება ხდება თქვენი ენერგიების. მეოთხე, გზა, რომელზედაც გახართ. არა, არა, უკაცრავად, ეს მესამე. მესამე შემოფერხებელი გარემოებები არის ის, რომ ძილღვიძილში იმყოფებით და რომ გამოგხიზლდებით მალე, ამას ყველაფერს დაინახავთ, შეიძლება ჩვენი დღევანდელი საუბრის მერეც უფრო დააკვირდეთ ამ თქვენს არსებულ სიტუაციას. დაინახეთ. და ეს იქნება თქვენი განთავისუფლება. გამოგვიწება და იგრძნობთ თქვენ, რომ ისიც რა საკუთარ თავში უნდა იგრძნოთ რაღაცა ძალები, რომელიც ჯერ კიდევ გაქვთ შერჩენილი და გაუფრთხილდით იმ ძალებს და მოღონიერდით. ჩახსენით ეს კარმული ძაფი, აი ამ სიტუაციის თუ ადამიანების მიმართ, რომლებიც გართმევენ ენერგიას. იმიტომ რომ თქვენ სასიცოცხლოდ გჭირდებათ თქვენი ენერგია. თქვენ ხართ ძლიერი პიროვნება. რატომ იღებთ თქვენს თავზე ბევრ რაღაცას? რატომ იღებთ? რატომ სხვების გასაკეთებელს თქვენ რატომ აკეთებთ? თქვენ ისედაც ბევრი გაქვთ თქვენთვის გასაკეთებელი. ისედაც. ეს მესამე. გზა, რომელზედაც გახართ. გზა, რომელზედაც
რომელზედაც გახართ. ეს არის წლის დედოფალი. წლის დედოფალი. როგორ რაღაცა იცით, აი თქვენი კეთილშობილება, თქვენი ქველმოქმედება ძალიან უკან გიტრიალდებათ, თქვენ ძალიან უარყოფითად იცით, იმიტომ რომ თქვენ აი სამყაროს უყვარს მოდით ზომიერება. იყავით ქველმოქმედი, არავინ არ გიშლით, პირიქით სამყაროს ეს მოსწონს კიდევაც, როგორც მოიქცევით, რასაც გავცემთ, როგორც დავანახებთ ჩვენს სამყაროს, ისე მოგვექცევა იცით. სარკე მუშაობს სარკისებურად. სამყარო მუშაობს სარკისებურად ჩვენთან მიმართებაში. რასაც ვიტყვით, ყოველი ჩვენი სიტყვა, ჩვენი მოქცევა, ჩვენი ფიქრები, რასაც გზავნით სამყაროში, იგივე გვიბრუნდება ბუმერანგის პრინციპით. აქ ჩანს თქვენი მიმღებლობა. კეთილშობილი ადამიანი, რომელიც ზრუნავს ყველაფერზე და ყველაზე. ჩემო კარგო, პირველ რიგში შეიბრალეთ თქვენი თავი, ჯერ თქვენს თავზე იზრუნეთ, თქვენი თავი შეიყვარეთ და აი მერე იფიქრეთ სხვაზე. ჯერ საკუთარ თავზე იფიქრეთ, ხო? იმიტომ რომ აი ნახეთ, ეს იწევს თქვენს დათრგუნულობას. რა აზრი აქვს ასეთი სიკეთის გაღებას, თუ თქვენი თავი დაიჩაგრეთ და თუ თქვენი თავი დაიტანჯეთ? არ აქვს ასეთი არაფერი აზრი. სამყარო არ მოგიწონებთ ამას. თქვენ ნუ ჩათვლით, რომ ეს არის დიდი სიკეთე, რასაც თქვენ აკეთებთ. ჯერ საკუთარ თავს მიხედეთ და მერე გააკეთეთ სიკეთეები. თქვენი თავი გაქვთ მისახედი. შეხედეთ რა დღეში ხართ. შეხედეთ თქვენი მდგომარეობა. ხედავთ მეგონი ხო? ამჩნევთ რა ხდება. აქ გამოფიტულობა, აქ დატრგუნულობა. გამოუშვით. გამოუშვით ენერგია, გამოუშვით. Ну хард, ეს არის ემოციები, თქვენი ემოციები, თქვენი უკმაყოფილება, უკმაყოფილება. ჯერ ისედაც ემოციები გაწუხებთ, ემოციების პრობლემა, ხო? ემოციების კი რა პრობლემა, საერთოდ ზოგადად თქვენი პირადული პრობლემა, რომელიც გახრჩობთ, რომელიც არ გასვენებთ. განთავისუფლდით ჯერ ამ პრობლემისგან და მერე იფიქრეთ სხვაზე. შემდეგ მეხუთე და ძალიან ლოგიკური განვითარება ჩანს. არომ ასკარად დაიჭირა ვიღაც კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია და მომაწოდა ეს ინფორმაცია. ადამიანის, რომელსაც ელოდება ტრანსფორმაცია. აი ამ თავისი ცხოვრებიდან გამომდინარე. ამ ყველაფერიდან გამომდინარე არ შეიძლება რომ რაღაც არ შეიცვალოს. თქვენ უნდა შეცვალოთ. სამყარო ზრუნავს ჩვენზე და დადგა დრო, როცა უნდა შეცვალოთ თქვენი კურსი. აი თქვენი კურსი, ნახეთ. ეს არის თქვენი კურსი, ტრანსფორმაცია. თქვენ უნდა გარდაიქმნათ, უნდა შეცვალოთ, უნდა შეცვალოთ თქვენი გზა, თქვენი მიდგომები. ამ ტრანსფორმაციასთან ერთად აქ ჩანს პრობლემა პირად საკითხებთან, რომელიც გაფიქრებთ თქვენ, რომელიც თქვენზე მოქმედებს, თქვენს ფსიქიკაზე. პიროვნება, ვნახოთ აბა ამ პიროვნებას. ეს პიროვნება როგორ დგას თქვენს მიმართ? ეს პიროვნება, რომელიც თქვენთან დგას თქვენს მიმართ. თქვენ რაღაცას დაინახავთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. გესმით, რაღაცას დაინახავთ, რაღაცას შეამჩნევთ და მოისურვებთ, რომ რაღაცა სიახლეები შეიტანოთ თქვენს ცხოვრებაში. თქვენს ცხოვრებაში. მოდით ნახოთ აბა დავა კონკრეტოდ, რა იქნება ეს, რასაც თქვენ დაინახავთ თქვენს პირად საკითხებში, პირად ცხოვრებაში. პირად საკითხებში. ადამიანისგან რას დაინახავთ? ორი ადამიანი ვინ არის? ვინც გიყურებთ და ვინც ლაპარაკობს, ვინც ლაპარაკობენ თქვენზე? თქვენი მოლოდინია, თქვენი მოლოდინი ამ ურთიერთობიდან, რომ რაღაცა დაადგება საშველი და რაღაც ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. მაგრამ აი ეს ორი ადამიანი, რომელიც თქვენ გიყურებთ, ესენი უკვე აცნობიერებენ თქვენს არსებულ სიტუაციას, როგორც შორიდან მაყურებლები, ამათმა იციან როგორ განვითარდება თქვენი მოვლენები. თქვენ ამას ვერ ხვდებით ჯერ. თქვენ კიდევ გეუბნებით ძილღვეძილში ხართ. აი, ძილბურანში. გაიღვიძებთ. არიდავთ, გაიღვიძებთ.
და დადგება თქვენ ცხოვრებაში ბედნიერების მომენტი და ეს იქნება თქვენი გამოღვიძება. ამ გამოღვიძებასთან ერთად თქვენ ძირეულად შეცვლით თქვენ ცხოვრებას. ადამიანი, რომელიც შემოპარულია თქვენ ცხოვრებაში, როგორც ენერგოვამპირი და რაღაცა უნდა თქვენი ცხოვრებიდან, თქვენგან, მაგრამ რა არის იცით, ეს არ არის კეთილი განზრახვით შემოსული ადამიანი. ცხრიანის თასები, რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ამბავი მოდის და ნახეთ, ახალი ამბავი მოდის თქვენკენ, ახალი ნაცნობობა, ახალი გაცნობა. შეიძლება ითქვას, რომ ჩანაცვლება ხდება ეხლანდელი თქვენი პარტნიორისა ვიღაცით, რომელი უკეთესი იქნება. მე არ ვიცი, ეს მეუღლის გაშვება ხდება, განქორწინება არის თუ საყვარელი მამაკაცი, ყოველ შემთხვევაში ჩანს თქვენ ცხოვრებაში, მომავალში ჩანს ესეთი პიროვნება, მეგობარი, ერთგული მეგობარი ჩანს თქვენ ცხოვრებაში და ეს არის უკვე მომავლის. ეს უკვე არის მომავლის ამბავი და სად არის ის? რაღაცა მინდოდა მეჩვენებინა. ახო, ეს არის თქვენი მომავალი და კიდევ ამას ავიღებ. და თქვენი მომავალი. აი ეს არის წარსული ყველაფერი. თქვენი აწმყო როგორია? თქვენი აწმყო. დაბნეული ხართ, ნუ გეშინიათ, გაიბერტყეთ ცოტა თავი, გააბნიეთ ეს დაბნეული გონება, დაბნეული აზრები და თქვენ დაინახავთ თქვენ წინ ბედნიერებას, გაახილეთ თვალები ფართოდ, თქვენ გელოდებათ ბედნიერება ნახეთ, აი თქვენ გელოდებათ ბედნიერება, წარმატება, ბედნიერება, კმაყოფილება საკმარისია უკვე და მიატოვეთ ეს ყველაფერი, გაუშვით წარსულში, გადადგით ახალი ნაბიჯები რწმენით, პოზიტივით, მეტი სიყვარულით, გაიღიმეთ, სამყაროს დაუღიმეთ. არ გინდათ ეს ჩამოშვებული სახე, არ გინდათ ეს დეპრესია, ეს ფიქრები, ხო? გაიღიმეთ და უთხარით ყოველდღიურ სამყაროს, სამყაროს უყვარვარ მე, სამყარო ზრუნავს ჩემზე, ჩემს სილამაზეზე, ჩემს ჯანმრთელობაზე, ჩემს ბედნიერებაზე ზრუნავს სამყარო. მე ბედნიერი ვარ, მე ლამაზი ვარ, მე ჯანმრთელი ვარ. მე მყავს ერთგული მეგობრები, ჩემზე ზრუნავენ ადამიანები. გესმით? აი ასეთი ფრაზებით, ასეთი თვითშეძახილებით თქვენს თავს შეუძახეთ, აი ესე. და სარკეში დადეგი და უთხარით თქვენს თავს, მე ვარ ლამაზი, მე მიყვარს ჩემი თავი. მე მთელი გული და სულით მიყვარს ჩემი თავი, ჩემი სხეული, ჩემი სულის ტაძარი, ჩემი სული. რა შეცდომას დამიშვიათ ჩემ ცხოვრებაში, ჩემ თავს ვპატიობ, რამდენადაც ვაცნობიერებ თითოეულ მათგანს. მე მათ მეორედ აღარ ჩავიდენ, ამ შეცდომებს მეორედ აღარ გავიმეორებ. ჩემ თავს ვპატიობ ამ შეცდომებს და ვუშვებ წარსულში. ყველაფერი არის წარსულში. ვიწყებ ახალ ცხოვრებას და თქვენი ცხოვრება არის ეს, თქვენი მომავალი. აი ესეთნაირად შემოკარგებო, ესეთ ინფორმაცია მოგაწოდათ ოშო ძენ ტარომ, ჩვენმა ბრძენმა ტარომ. მე გმაყოფილი ვარ ჩვენი დღევანდელი ინფორმაციით და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: გზა ბედნიერებისკენ, რჩევები ტაროსკენ. ეს რჩევები ტაროსგან, გზა ბედნიერებისკენ, რჩევები ტაროსგან. და შევეკითხეთ შემდეგი შეკითხვები: თქვენ როგორ ხედავთ ტარო? მეორე შეკითხვა: თქვენი შეცდომები, რაც გიშლით ხელს. მესამე: შემაფერხებელი გარემოებები. მეოთხე: გზა, რომელზედაც დგახართ. და მეხუთე: სხვა გზა, რომელიც ბედნიერებას მოგიტანთ. გმადლობთ, რომ იყურეთ. გმადლობთ, რომ ჩემთან ერთად იყავით. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მოწონება ერთგვარი მადლიერებაა ტაროს არხის მიმართ, ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ და სამყაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია. ამ მადლიერების საპასუხოდ სამყარო ათმაგად დაგებრუნებთ სიკეთით.
ასეთნაირად შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი საუბარი და სასწაულს მიუახლოვდა. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თუნებავთ ოშოცენ ტარო, თუნებავთ კლასიკური ტარო, თუნებავთ ლენორმანი. ასე მუშაობს ტარო ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. თქვენსავე დასმულს შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ამ პასუხებით იქნებით თქვენ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. როდის როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, ვისთან როგორ მოიქცეთ, ესა თუ ის ადამიანი შემოვიდეს თუ არა თქვენ ცხოვრებაში თუ არა და ასე შემდეგ. შეკითხვები შეიძლება იყოს უამრავი. კარგით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. შემოკარგებო. მომავალ შეხვედრამდე.